ეს არის შენობა, სადაც 20-იან და 30-იან წლებში ხდებოდა ძალიან დიდი რაოდენობით რეპრესიები და ეს არის შენობა, რომელსაც თავიდან ბოლომდე აკონტროლებდა დიდი ხნის განმავლობაში ლავრენტი ბერია. შიგნით სახლის იერსახე დიდი ჩეცვლილი არ არის, იმიტომ რომ ოდესაც უკვე შინაგან საქმეთა სახალხო კომისარიატი გადავიდა სხვა ადგილას, მეორე მსოფლიო ომის დასაწყისში აქ შემოასახლეს ახალი ტალღა ადამიანების. ჩვენ როცა კვლევა დავიწყეთ, იმ დროს ის ხალბატონი ცოცხალი იყო, 80-ს გადაცლებული, ის იყო პირველ მოსახლე, რომელმაც თქვა, რომ მე მახსოვს, როგორ ყვიროდნენ პატიმრები იატაკს ქვეშ. სულ ნათხრებია და ტუნელები და რაღაც. აი ეს ეზოროს შეხედ, ეზოროს უცარელ ადგილებია ქვეშ. ეს ჩემით მე რო ანგრი და ცოტა ნავასუბდა ვალვალი, ხო და ერთი ფენა რო ჩამოვარდა იქ ქვეშ და წავიკითხე, მე ვარ ზოსტაფონელი, ახლა აღარ მახსოვს რა. პატიმრები. ეტაპში მივიდივარ რა ამ დღეებში. აი ეს იყო და აქედან ახლა ყველა ვიცით რომ აქ ციხეები იყო. მოსახლეობა გიყვება, რომ სხვა დროს იყო რაღაც წარწერები. სამწუხაროდ არავინ არ გადაიღო თუნდაც ფოტო, იმიტომ რომ თუ ფოტოს გადაიღებ, ну შეიძლება ეს გაქრეს, მაგრამ მეხსიერებაში დარჩება. 30-იან წლებში, როდესაც ლავრენტი ბერიას დამსახურებით ჩეკა ინსტიტუციურად საკმაოდ გამართა, უკვე გამართეს დახვრეტის ადგილები. ამიტომ ეს ადგილი არის სივრცე, სადაც ადამიანების დაპატიმრების შემდგომ მოხავდათ. პირველი დაკითხვები ხდებოდა ამავე შენობაში. გასაკვირველია, წამება, ეგრეთ წოდებული აღიარებითი ჩვენების მიღება, ყველაფერი ხდებოდა ამ შენობაში. წლების წინ აქ საკნები იყო, ახლა კი აქაური მაცხოვრებლების სარდაფებია. თბილისში ეს ერთ-ერთი ტრაგიკული ადგილია. სწორედ ამ კიბის ავლით პატიმრები დედაქალაქიდან 18 კილომეტრის დაშორებით დასახვრეტად მიყავდათ. ერთ-ერთი ყოფილი ჩეკისტის დაკითხვის დროს, ონისე მაღრაძე, რომელიც ღებულობდა მონაწილეობას რეპრესიებში, მან აღნიშნა, რომ აღსრულება ხდებოდა თბილისიდან 18 კილომეტრში. უბრალოდ ძალიან მარტივად გადათვალეს თბილისიდან 18 კილომეტრი და ამით მოვიდნენ აი ამ ადგილას. რეალურად ეს ადგილი არ შეიძლებოდა იმ დროს გამოყენებული ყოფილიყო აი ამ დახვრეტებისთვის, იმიტომ რომ ეს ალოგიკურია გზის პირას ადამიანების დახვრეტა, იმიტომ რომ ეს არ არის მარტივი ოპერაცია, ამას სრულად სჭირდება დიდი ბიუროკრატიული მექანიზმი და შეიქმნა ლეგენდა და მითი, რომ ამ ადგილას იყო დახვრეტები. თვითონ ჩვენც რამდენიმე წლის წინ გვეგონა, რომ ეს დახვრეტები აქ იყო. იყო აგრეთვე გეგმა, რომ აქ გაშენებულიყო დიდი მემორიალური პარკი დახვრეტებისათვის, მიზნით, მაგრამ რასაკვირველია, ახლა უკვე ამაზე ლაპარაკი სათუა, იმიტომ რომ გამოჩნდა მეორე უფრო მყარი და მეცნიერული ვერსია, რომ დახვრეტები ამ ადგილიდან არ სულ ისე შორს არის, მაგრამ არა ამ ადგილას. ეს ყველაფერი ისტორია, რომელიც ჩვენ უბრალოდ დავივიწყეთ, ამოვაგდეთ მეხსიერებიდან და ჩვენ გვინდა, რომ როგორმე ეს ისტორია მეხსიერებაში დაბრუნდეს.